მყინვარწვერი ალპინისტების მორიგმა ჯგუფმა დალაშქრა. მთამსვლელები 5057 მეტრის სიმაღლეზე ავიდნენ და სიმბოლური აქციაც გამართეს, რომელიც ქვეყანაში მშვიდობისა და სამართლიანობის აღდგენას მიუძღვნეს. მყინვარწვერზე ჯგუფმა საქართველოსა და ქართული ოცნების დროშა აფრიალა. ექსპედიციაში, რომელიც 7 დღის განმავლობაში გრძელდებოდა, 10-კაციანი ჯგუფი მონაწილეობდა. თუმცა მყინვარწვერზე ასვლა მხოლოდ 7-მა ალპინისტმა მოახერხა, მათ შორის ერთი სლოვენიის მოქალაქე იყო. ეს ტაძარი მთელ მსოფლიოში მართლმადებულ ეკლესიათა შორის დგას ყველაზე მაღალ ადგილას, ზღვის დონიდან 4000 მეტრზე. აქედან ჩვენ გვინდა მოუწოდოთ ჩვენ სამშობლოს, მთელ ჩვენ ქვეყანას, რომ ვიდგეთ მხოლოდ სიმართლის მხარეს და არაფერი სიმართლის მხარეს გარდა.